ფილმში განხილულია გაგზავნის პარკში მსინჯველ შემკეთებლების მიერ სატვირთო მატარებლების შემოწმებისა და დამუშავების ტექნოლოგია. თითოეული მსინჯველ შემკეთებელი აწარმოებს სავალი ნაწილების, ავტოსაბმელი და ავტოსამუხრუჭო მოწყობილობების, ასევე თავისი მომსახურების საზღვრებში ძარის დათვალიერება შეკეთების კომპლექსურ სამუშაოებს. შემადგენლობის გაჩერებისა და დამაგრების შემდეგ სადგურის მორიგე გასცემს ნებართვას მის შეზღუდვაზე და ვაგონების ტექნიკური მომსახურების პუნქტის ოპერატორს წარუდგენს მომსახურებაზე. შეზღუდვის შემდეგ ტემპეს ოპერატორი შემადგენლობას ტექნიკურ მომსახურებაზე გადასცემს რომელიმე ჯგუფს. სათაო ნაწილის მსინჯველ შემკეთებელი სამუხრუჭე მაგისტრალს უერთებს დაწნეხილ ჰაერს და შეუდგება ტექნიკურ მომსახურებას. მომსახურება წარმოებს ხუთ გავლაზე: დათვალიერება მატარებლის ცვლილების მიმართულების მარცხენა მხარეს, სარცის აღნიშვნების დატანით, დათვალიერება მატარებლის მარჯვენა მხარეს, ისეთი სარემონტო სამუშაოების ჩატარებით, რომლებიც არაა დაკავშირებული კიდურა უნკანების გადაკეტვასთან, გავლა დამოხრუჭების შესამოწმებლად, გავლა მოხრუჭების აშვების შესამოწმებლად, გავლა გამოვლენილი უწესრიგობების აღმოსაფრელად. პირველ გავლაზე სინჯელ შემკეთებლები გადიან შემადგენლობის მარცხენა მხარეს, ამოწმებენ წყვილთვლების, სარესორო ჩამოკიდების, ურიკების, ავტოსაბმელი მოწყობილობის მდგომარეობას 12 პოზიციის კონტროლის რიგითობის დაცვით. ადგილობრივი ფორმირების მატარებლის მომსახურებისას მსინჯველ შემკეთებელი აერთებს სახელოებს. აუცილებლობის შემთხვევაში ახდენს ინსტრუმენტულ შემოწმებას. პირველი პოზიცია: მოწმდება. სამუხრუჭე შემაერთებელი სახელო თავაკით, ჩარჩიკი, კიდურა უნკანი, სამუხრუჭე მაგისტრალის დამაგრება კიდურა ძელზე, გადამხსნელი ბერკეტის სამაგრი კრონშტეინების დამაგრება, ბერკეტის ფიქსირება კრონშტეინში, გადამხსნელი ამძრავის ჯაჭვი, ამწევის ლილვაკის წესირული დაყენება, ავტოსაბმი, გადაბმული ავტოსაბმების გრძივ ღერძებს შორის მანძილის სხვაობა, სარტყამი როზეტი ბზარებისა და ტეხილების არსებობაზე, ქანქარისებრი საკიდარი, მაცენტრირებელი კოჭა, ტორსული კედელი, დახურულ ვაგონებზე სახურავის კარნიზები, დგარები, ირიბანები, შემოკერილობა, ბაქნებზე ტორსული ბორტი და ბორტის საკეტები, ცისტერნებზე ხის ქვესადებები და ქვაბის მდგომარეობა. მეორე პოზიცია: მოწმდება. კიდურა ძელი, ავტოსაბმის კორპუსის კუდი, წევის სალუღის სოლი და მისი დამაგრება, წევის სალუღი, შთანთქმელი აპარატი, წინა და უკანა საბჯენები ცვეთასა და ტეხვაზე, დამჭერი თამასა და მისი ჭანჭიკური დამაგრება, ურიკის შიდა მხრიდან ხილული ზამბარები, სატაბიკე ძელი, რესურსზე და ძელი ბზარების არსებობაზე, განსაკუთრებით დაძაბულობის კუთხეებში, დაუშვებელ ვერტიკალურ ბზარებზე, ქუსლი საქუსლის კვანძი. მესამე პოზიცია: მოწმდება. საბუქსე კვანძები, ბუქსების კორპუსები, ხუფები, ლაბირინთული რგოლები, წყვილთვლები გორვის ზედაპირის დაზიანებაზე, ლიანდაგი და ნაცდენის ნიშნებზე. მეოთხე პოზიცია: მოწმდება. ძარის კედლები, გარები, შემოკერილობა, ზედა და ქვედა სარტყელი, სახურავის კარნიზი, ცისტერნაზე ქვაბის დამაგრების სარტყლების მდგომარეობა, ძელის კიდურა საყრდენი ნაწილები, ზამბარის კომპლექტი, ვაგონის დატვირთვა ფრიქციული სოლების მდგომარეობის მიხედვით, სამუხრუჭე ხუნდების მდგომარეობა, სამუხრუჭე ბერკეტული გადაცემის ელემენტები ტიპიური ლილვაკების, საყელურების და ჭილეპყურების არსებობაზე, ტრიანგელი, ბერკეტები, დამცავი მოწყობილობები, ტრიანგელის საკიდრების მდგომარეობა და დამაგრება, ტიპიური ლილვაკების, საყელურების და ჭილეპყურების არსებობა, ბუნიკებისა და საკიდრების მდგომარეობა და დამაგრება. მეხუთე პოზიცია: მოწმდება. საბუქსე კვანძი, ბუქსების კორპუსები, ხუფები, ლაბირინთული რგოლები, წყვილთვლები გორვის ზედაპირის დაზიანებაზე,
მეექვსე პოზიცია, მოწმდება, სატაბიკე ძელი, რესორზე და ძელი, ქუსლის საქუსლის კვანძი, ტაბიკი, ურიკის ხილულის ზამბარები. მეშვიდე პოზიცია, მოწმდება, ჰაერმილგაყვანილობის დამცავი კავების მდგომარეობა და დამაგრება, სამკაპა, გამთიში ონკანის სახელურის მდგომარეობა, ავტორეგულიატორი, ჰორიზონტალური ბერკეტი, გამბჯენი წევა. მერვე პოზიცია, მოწმდება, დახურულ ვაგონებზე, გვერდითა კედელი, სახურავის კარნიზი და დამაგრების ჩანჭიკების არსებობა, კარის საკეტი, კარების მიმართველები, ბაქნებზე, ბორტი და მისი საკეტები, კავები ხის კოჭებისთვის, დიდტონაჟიანი კონტეინერების გადასაზიდ ბაქნებზე ფიტინგები, მათი დამაგრების კვანძები და სახსრული შეერთებები, ცარიელ ბაქნებზე მათი აუცილებელი ამობრუნებით, დატვირთულზე ხილული ნაწილის დათვალიერებით, ვაგონ ჰოპერებზე ბუნკერების გვერდითა კედლები, დამცლელი მოწყობილობები, ცისტერნებზე ქვაბები, კიბის დამაგრება, ნახევარ ვაგონებზე გვერდითა კედელი, ზედა და ქვედა სარტყლები, ლუქის ხუფები და მისი საკეტი მექანიზმები. მე-12 პოზიციებზე შემოწმება ხდება უკუმიმართულებით. მოწმდება. საბუქსე კვანძები, ლაბირინთული რგოლები, წყვილთლების გორვის ზედაპირები. მე-10 პოზიცია, მოწმდება. ძარის კედლები, კიდურა ძელის საყრდენი ნაწილები, ზამბარის კომპლექტი, ვაგონის დატვირთვა ფრიქციული სოლების მდგომარეობის მიხედვით. სამუხრუჭე ბერკეტული გადაცემის ელემენტები, ტრიანგელი, ბერკეტები, დამცავი მოწყობილობები, სამუხრუჭე ბუნიკის საკიდრის ლილვაკის დამჭერი, პესებრი თამასის არსებობა და დამაგრება, განივი საყრდენი ძელი, მასზე გაღუნვის უქონლობა, მისი დამაგრება ურიკის გვერდითა ჩარჩოებზე, ტიპიური ლილვაკების საყელურების ჭილეპყურების არსებობა, სამუხრუჭე ხუნდების მდგომარეობა. მე-11 პოზიციაზე მოწმდება. საბუქსე კვანძები, ლაბირინთული რგოლები, წყვილთლების გორვის ზედაპირები. მე-12 პოზიციაზე მოწმდება. სამუხრუჭე შემაერთებელი სახელო თავაკებით, კიდურა ონკანი, სამუხრუჭე მაგისტრალის დამაგრება კიდურა ძელზე, როზეტი, ქანქარისებრი საკიდრები, მაცენტრირებელი კოჭა, ავტოსაბმი, ტორსული კედელი. მეორე გავლაზე მსინჯველშემკეთებელი გადადის მარჯვენა მხარეს, ვაგონის მეორე ნახევარზე, იმავე 12 პოზიციის გასაკონტროლებლად. იწარმოება ისეთი შეკეთებითი სამუშაოები, რომლებიც არაა დაკავშირებული კიდურა ონკანების გადაკეტვასთან. მე-12 პოზიციაზე მოწმდება. სამუხრუჭე შემაერთებელი სახელო თავაკით, ჩარჩიკი, კიდურა ონკანი, გადამხსნელი ამძრავის კრონშტეინების დამაგრება, გადამხსნელი ჯაჭვის მდგომარეობა, ამწის ლილვაკის დამაგრება, როზეტი, ქანქარისებრი საკიდარი, მაცენტრირებელი კოჭა. მეორე პოზიციაზე მოწმდება. კიდურა ძელი, ავტოსაბმის კორპუსის კუდი, წევის ცალუღის სოლი და მისი დამაგრება, წევის ცალუღი, შთანთქმელი აპარატი, წინა და უკანა საბჯენები, დამჭერი თამასა, ხილული ზამბარები ურიკის შიდა მხრიდან, რესორსზე და ძელი, სატაბიგე ძელი, ქუსლის საქუსლის კვანძი. მე-11 პოზიციაზე მოწმდება. საბუქსე კვანძი, ლაბირინთული რგოლი, წყვილთლების გორვის ზედაპირები. მე-10 პოზიციაზე მოწმდება. ძარის კედლები, კიდურა ძელის საყრდენი ნაწილები, ზამბარის კომპლექტი, სამუხრუჭე ბერკეტული გადაცემის ელემენტები, ტრიანგელი, ბერკეტები, დამცავი მოწყობილობანი, სამუხრუჭე ბუნიკის ლილვაკის დამაგრების, პესებრი თამასის არსებობა და დამაგრება, განივი საყრდენი ძელი, ავტორეჟიმის დამაგრება კრონშტეინზე, ტიპიური ლილვაკების, საყელურების და ჭილეპყურების არსებობა, სამუხრუჭე ხუნდების მდგომარეობა. მე-9 პოზიციაზე მოწმდება.
საბუქსე კვანძი, ლაბირინთული რგოლი, წყვილთლების გორვის ზედაპირები. მეექვსე პოზიცია, მოწმდება, სატაბიკე ძელი, რესორზე და ძელი, ქუსლი საქუსლის კვანძი, ტაბიკი, ხილული ზამბარები. მეშვიდე პოზიცია, მოწმდება, სამხრუჭე ცილინდრი, სამარაგო რეზერვუარი, ჰაერმანაწილებლის კამერა, გამომშვების სარქველის ჯაჭვი, ჰორიზონტალური ბერკეტი, გამბჯენი წევა. მერვე პოზიცია, მოწმდება, გვერდითა კედელი, ლუქის ხუფები და მისი საკეტი მექანიზმები. მეხუთე პოზიცია, მოწმდება, საბუქსე კვანძი, ლაბირინთული რგოლი, წყვილთლის გორვის ზედაპირები. მეოთხე პოზიცია, მოწმდება, კიდურა ძელის საყრდენი ნაწილები, ზამბარის კომპლექტი, სამხრუჭე ბერკეტული გადაცემის ელემენტები, ტრიანგელი, ბერკეტები, დამცავი მოწყობილობები, ტიპიური ლილვაკების, საყელურების და ჭილებყურების არსებობა, საკიდრებისა და ბუნიკების არსებობა და დამაგრება, სამხრუჭე ხუნდების მდგომარეობა. მესამე პოზიციაზე მოწმდება, საბუქსე კვანძი, ლაბირინთული რგოლი, წყვილთლების გორვის ზედაპირები. პირველ პოზიციაზე მოწმდება, სამხრუჭე შემაერთებელი სახელო თავაკით, კიდურა ონკანი, სამხრუჭე მაგისტრალის დამაგრება კიდურა ძელზე, ავტოსაბმი, როზეტი, ქანქარისებრი საკიდარი, მაცენტრირებელი კოჭა, სადგომი მუხრუჭის დეტალები. მაგისტრალში ჰაერის წნევის აღდგენის შემდეგ ოპერატორი აცხადებს გასინჯვას დამუხრუჭებაზე. დამუხრუჭებიდან ორი წუთის შემდეგ სინჯველშემკეთებლები აკეთებენ მესამე გავლას შემადგენლობის მარცხენა მხრიდან. ამოწმებენ თითოეულ ვაგონზე მუხრუჭების მოქმედებას. რწმუნდებიან მათ გამართულ მუშაობაში სამუხრუჭე ცილინდრიდან ჭოკის გამოსვლითა და სამუხრუჭე ხუნდების მიჭერით წყვილთლების გორვის ზედაპირებზე. ამავდროულად ითვლიან მუხრუჭების მიჭერას თავის ჯგუფში. უწესი, რომ მუხრუჭებიან ვაგონებზე ცარცით აკეთებენ წარწერებს. მიიღებს რა თითოეული სინჯველიდან ინფორმაციას, ოპერატორი აუშვებს მუხრუჭებს. სინჯველები გადადიან მარჯვენა მხარეს და ამოწმებენ თითოეულ ვაგონზე მუხრუჭების აშვებას სამუხრუჭე ცილინდრში ჭოკის ჩაძირვითა და წყვილთლების გორვის ზედაპირებიდან სამუხრუჭე ხუნდების მოცილებით. მუხრუჭების სრული გასინჯვის და ტემპეს ოპერატორისგან თანხმობის მიღების შემდეგ სინჯველშემკეთებლები გადადიან სარემონტო სამუშაოებზე ცარცით გაკეთებული წარწერების მიხედვით. გამოვლენილ ლუწესივრობების აღმოფხვრის და განმეორებით დამუხრუჭების ჩატარების შემდეგ სინჯველები ტემპეს ოპერატორს მოახსენებენ შემადგენლობაში ვაგონების მზადყოფნის შესახებ და გადადიან სხვა შემადგენლობის მომსახურებაზე. ლოკომოტივის ჩაბმის შემდეგ მსინჯველი ახდენს მუხრუჭების შეკვეცილ შემოწმებას და ოპერატორისგან მიღებული მონაცემების საფუძველზე ავსებს ვუ-45 ფორმის ცნობას.